გამარჯობა. გამარჯობა. სასწაფოს გამოძახება, მიდენ წერებია ჩემი არის სუდათ. თბილისში. კორპუსია თუ კერძო სახლია? არა, კორპუსია, მეორე სადარბაზოა, მეშვიდე სართული. სადარბაზოს კოდი ხომ არა აქვს? არა, კოდი არ აქვს, უბრალოდ ლიფტით 10 თეთრიანი უნდა ამოვიდეს. გადავეცი მისამართი სასწრაფოს. ამ ნომერზე შევძლებთ, რომ დაგიკავშირდეთ საჭიროების შემთხვევაში. კი, ამ ნომერზე დარეკეთ. კარგი, სახელი გვარი მითხარი თქვენი? მე მარია ბაქრაძე ვარ, შვილიშვილი ვარ. დიახ, რა წუხნ პაციენტს? ესე სისუსტი აქვს რა და ცოტაც ლაპარაკი სულწირს. თავბრუენ ხვევა და ცოტა ხნის წინ გადაიტანა გარდამავალი ინსულტი. რა დაეხარო? ცოტა ესე ცუდად ხდება ხოლმე, მაგრამ ესე ცუდად კაიხანი არ გამხდარა. კარგით, მითხარით სახელი გვარი პაციენტის? ლიანა ხავთაძე. რამდენი წლის არის ქალბატონი ლიანა? ნუ 19-ის არის. კარგით, თქვენ რა ასაკის ხართ? მე ვარ 12 წლის და ძედა ჩემ სახში რა არის, მაგ წო დავეწე მე. კარგი, მალე გადაცემული არის უკვე და დაელოდეთ. ხომ შეძლებთ სასწრაფოს რომ დახვდეთ გავუკოთ კარი? კი, ჩვენებათ მე უკვე გადავეცი და დაელოდეთ. მიღებული, კარგი, დაგემშვიდობებით.